ბებიებო და ბაბუებო, თუ გსურთ თქვენს პატარებს წინა საახალწლო დღეებში მიანიჭოთ დიდი სიხარული და ბედნიერება, მობრძანდით უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში 30 დეკემბერს დღის 3 საათზე, სადაც გაიმართება დიდებული საახალწლო სანახაობა. პატარებს საშუალება მიეცემათ უფრო ახლოს გაიცნონ ჩვენი რაიონის წამყვანი მსახიობები, მომღერლები, მოცეკვავენი, ორიგინალური ჟანრის ვირტუოზები. ილუზიონისტი დავით კამკამიძე, ცეცხლის ჯადოქარი ჯამბულ მერკვილიშვილი, ძალოსან იოგი დიტო მერკვილიშვილი, ბავშვთა ვოკალურ-ინსტრუმენტული ანსამბლი მოციმციმე ვარსკვლავები და ანსამბლი ცა, ვოკალური კვინტეტი, სოლო გიტარისტი გოჩა ჩხაიძე, ბავშვთა ქორეოგრაფიული ანსამბლი შევარდენი. მსახიობები შემოგთავაზებენ მხიარულ და გასართობ თამაშობებს. გათამაშდება საახალწლო ლატარეია და გამარჯვებულნი იქვე დაჯილდოვდებიან პატარ-პატარა პრიზებით. პატარებს ახალ წელს მიულოცავს მათი საყვარელი თოვლის პაპა. მთელი საღამო პატარების განკარგულებაში იქნებიან პროგრამის წამყვანი, თქვენი საყვარელი მსახიობი, ღირსების მედლის მფლობელი ბადრი ტაბატაძე და მხიარული კლოუნები კახა ქარსელაძე და გივი ჭუმპაძე. ნუ დასწყვიტავთ გულებს თქვენს კუდრაჭებს. სულ რაღაც ერთი ლარით აჩუქეთ ერთი ბედნიერი საღამო, რომელიც დიდხანს გაჰყვება მათ მეხსიერებას. მაშ ასე, სახელმწიფო თეატრი გმასპინძლობთ 30 დეკემბერს დღის 3 საათზე. ადგილები ნამდვილად შეზღუდულია.